ამის საშუალება აღარ აქვს. ის იძულებულა ძალიან კონკრეტულ, ძალიან სერიოზულ დათმობაზე წავიდეს და ამ შემთხვევაში მთავარი ერთი პრინციპი რა. მე პრინციპი მაქვს ესეთი, რომ მე ჩემს რაც დავპირდი მოსახლეობას და ჩვენი პარტია რაც დავპირდა, იმის ერთგულები ვრჩები დღეს და ასე გავაგრძელებ. ჩვენ ძალიან გადავაცხადეთ. ვისაც ახლა სხვა პრიორიტეტები აქვს, ხო ამ შემთხვევაში ვისაცა ვთქვა უფრო რადიკალური ნაჯახის აღება, თავში ვიღაცის ჩაკვლა, ეს მისი პრიორიტეტია. მე ამ შემთხვევაში მის პატივს ვცემ, მაგრამ უფლებას უკვე ერთად დავრჩე ჩემ ადგილს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი და მონაწილეობისათვის. ის აქვემინა გთხოვოთ რომ თქვენ პოლიტიკურ პარტიის ლიდერს ბატონ გიორგი თარგამაძეს აგარ უკვე რამდენიმე კვირა აქვს თქვენ გადაცემაში მიიღოს მონაწილეობა და იქებ თქვენ დაგახმარებთ ბატონ გიორგი თარგამაძე გახდეთ ეს ორი კვირა იყო ძალიან რთული პერიოდი მართლა ძალიან რთული პერიოდი იმიტომ რომ მართლა სერიოზული საზრდის იყო ძალიან ბევრი საკანონმდებლო ინიციატივა იყო დიდი მადლობა გასაგებად მართლა ძალიან რთული იყო ჩვენ შემდეგ დაგვრუნდებით პირდაპირ ეთერში ხათუნა უჩიაური ნინო ბურდული იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები დაგველოდეთ ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ხათუნა უჩიაური და მსახიობი ნინო ბურდული გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით ქალბატონებო გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ბოდიში მინდა მოგიხადოთ, რადგან მამაკაცებმა, მამაკაცმა პოლიტიკოსებმა წაგართვეს თქვენ საეთერო დრო, ამისათვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდ ბოდიში გიხდით. ქალბატონ ნინო, პირველი კითხვა მექნება თქვენთან. თქვენ როგორც ხელოვანი ადამიანი, სწორედ ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთის წინ ბატონ გიაროინიშვილი საუბრობდა, რომ ძალიან ბევრი ეცდება ხელოვანი ადამიანებისთვის. თქვენ რა პრეტენზიები გაქვთ კონკრეტულად, მინდა კითხოთ, ხელისუფლების მისამართით, თუნდაც ხელოვნებასთან დაკავშირებით. გისმენთ რა, მე მგონია რომ ხელოვანი ადამიანებისთვის კი არ უნდა გაკეთდეს, დავიწყოთ აქედან. პრეტენზია პირველ რიგში ეს არის. უნდა გაკეთდეს ქვეყნისთვის, რომ განათლება და კულტურა იყოს ქვეყნის პრიორიტეტი. ეს არის მნიშვნელოვანი. თუ ქვეყანაში ეკონომიური მდგომარეობა იქნება ნორმალური, თუ სამუშაო ადგილები იქნება, თუ ბიუჯეტში ფული შევა, შესაბამისად ხელოვანი ადამიანებიც იქნებიან კარგად და ისინი შეძლებენ თავის შემოქმედებას მიხედონ და ექნება საშუალება რომ განახორციელონ თავისი პროექტები და ადეკვატური ანაზღაურებას მიიღონ. ეს სივრცე დღეს არ არსებობს, ეს არის მთავარი პრეტენზია. გასაგებია, ხა ბატონო ხათუნა, რა მოიტანა დემოკრატიის ახალმა ტალღამ, მეორე ტალღამ ბატონ გიარონიშვილი, ასევე მინდა კიდევ მის ერთი განცხადება მოვიშენიო. დემოკრატიის ახალ ტალღაზე საუბრობდა და საუბრობდა იმაზე, თუ როგორ განვითარდა ჩვენს ქვეყანაში დემოკრატია. ხა ბატონო ნინო საუბრობს იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანაში ხელოვანებს და ქვეყნისათვის გრევას ხელოვანები, ხა ბატონო ნინო, სწორედ იმიტომ ახსენე, რომ მე და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრები საუბრობდით სწორედ პრეზიდენტის განცხადებაზე, რომდესაც მან ჩარეცხილები უწოდა ხელოვან ადამიანებს და ამიტომ კითხეთ ხელოვანების პრობლემების შესახებ. გისმენთ ქალბატონო ხათუნა, რა მოიტანა დემოკრატიის ახალმა ტალღამ? ჯერ პირველ რიგში მინდა რომ დავეთანხმო ნინოს სრულად ყველაფერში რაც თქვა, რომ მთავარი არის რომ ქვეყანა იყოს წარმატებული, ქვეყანა იყოს კარგად გაძლიერებული და ამ შემთხვევაში ხელოვნების მუშაკებსაც და ყველა სხვა სფეროს მუშაკებს ეკნებათ უკეთესი მდგომარეობა ვიდრე დღეს აქვს მოსახლეობას. მოსახლეობას უჭირს, რა თქმა უნდა, ასევე უჭირთ ხელოვანებს, არქიტექტორებს, მსახიობებს, მუშებს, ყველას აქვს პრობლემა. ამაზე ლაპარაკი არ არის, იმიტომ რომ თავარი არის ჩვენ ქვეყანას აქვს დიდი პრობლემა. რა მოიტანა დემოკრატიის ახალმა ტალღამ, თქვენ თქვით, ნუ კონკრეტულად თუ გაინტერესებთ, ეს არის ოპოზიციის როლის გაზრდა საპარლამენტო ცხოვრებაში, ეს არის ოპოზიციისთვის ხელის გაწოდება. ეს ხელისუფლების დამსახურება აქვს ალბათ, ხათუნა, ხელისუფლების დამსახურება, ეს მე არ მინდა რომ ესე მივაწე გათქვა და ხელისუფლების პოლიტიკური ნება რომ არ ყოფილიყო, ეს ვერ გაკეთდებოდა. და ამიტომ გასაკვირველია არის ხელისუფლება. როგორ მოინდომა ხელისუფლება და კონკრეტულად ქალბატონო ხათუნა, თუ შეიძლება, რადგან ოდესაც ხელისუფლებს რომ ხელისუფლების სურვილი იყო ის რომ დღეს ოპოზიცია ყოფილიყო უფრო ძლიერი ვიდრე აქამდე, რაში გამოიხატება ეს, რა შეძლო ხელისუფლება? აი რაში გამოიხატება, როგორც მოგეხსენებათ, პარლამენტში არის უმრავლესობა ნაციონალური მოძრაობის და მან კენჭი უყარა ანტიკრიზისული კომისიის, თქვათ, საბჭოს შექმნას, კენჭი უყარა საგამოძიებო კომისიის არსებობას, კენჭი უყარა ვიცესპიკერების არსებობას ოპოზიციიდან რავლად და მათი უფლებები კიდე ბევრია, ესეთი კონკრეტული მაგალითი შემიძლია წარმოგვიდგოთ, რაც რაშიც გამოიხატება ხელისუფლების ნება, რომ რა თქმა უნდა ის ხარვეზები რაც არსებობს დემოკრატიის შენებობის გზაზე და მე არავითარ ილუზია არ მაქვს რომ არ იქნებოდა ასე იმ სივრციდან საიდან ჩვენ მოვდივართ. აი ეს პოზიცია გაკეთდეს და კიდევ უნდა გაღრმავდეს და მეტი უნდა ვიმუშაოთ და რა თქმა უნდა ჩვენ არა ვართ მისული რაღაც ესე პიკზე რომ პირდაპირ ძალიან კმაყოფილები ვიყოთ, მაგრამ
ნამდვილად დიდი როგორც გასავლელი პიკამდე ალბათონ ხათი ეს დემოკრატია ყველა დამეთახმება რა არის მუდმივი პროცესი გასაგებია ალბათონ ნინო დემოკრატიის განვითარებაზე საუბრობდა ალბათონი ხათინა ადამიანის უფლებების დარღვევა გლებავთ პატიმრების უფლებების შელხვა მართული მედია სწორედ ოპოზიციონერი პოლიტიკოსი საუბრობდა დღეს ჩვენს ეთერში რომ მედიას დღეს მაღალჩინოსნები მართავენ აი ამ პრობლემების მოსაგვარებლად ხალბატონი რა არის საჭირო როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემები და ზოგადად არსებობს თუ არა ეს პრობლემები თუ ეს არის უბრალოდ ოპოზიციის აკვიატებული ბრალდებები ხელისუფლების მისამართით ის რომ დღეს მედია არის მართული ის რომ დღეს სასამართლო არ არის დამოუკიდებელი ის რომ დღეს ადამიანის უფლებები ილახება ეს თუ შეიძლება აი ამ საკითხებზე რომ ვისაუბროთ არის ეს ესე თუ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ეს არის ოპოზიციის რაღაც აკვიატებული ბრალდება მე მგონი ეს სწორედ ეს არის რეალობა და ეს არის არა ოპოზიციის არა მოქალაქეების აზრი მოდი ასე ვიტყოდი იმიტომ რომ ოპოზიცია გამოხატავს რაღაც ნაწილი მოქალაქეების შეხედულებას და მართველი პარტია ასევე ნაწილის მე ვთვლი რომ მართველი პარტია ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მცირე ნაწილის შეხედულებას გამოხატავს იმ ნაწილისა რომელმაც გადაწყვიტა რომ შეიძლება თვალი დაიხუჭოს დანარჩენ დიდ ნაწილზე ქვეყნისა და რაღაცა ილუზორული მიზნების გამო აკეთონ საქმე ისე რომ მათ ხელი არ შეუშალონ. აი ეს ხელი არ შემიშალონ, ყველა დანარჩენი ჩვენ შევდივართ ხელის შემშლოთა რიგებში. ასეთი შთაბეჭდილება მაქვს. რეალობა სწორედ ის არის, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ არ არსებობს სასამართლო, არ შექმნილა სამუშაო ადგილები. ბიზნეს არ უწყობენ ხელს, ფერმერებს არ უწყობენ ხელს. ანუ არავით არის წინსვლა იმ ხრივ, რაც პირველ რიგში უნდა გაკეთებულიყო. პირველ რიგში რაც გაკეთდა, ეს იყო მილიტარიზაცია. ჩემთვის ეს არის მილიტარიზაცია, რაც მოხდა. იმიტომ რომ ბევრად იმაზე მეტი დაიხარჯა, რაც რეალურად საქართველოს შეიძლება დაჭირვებოდა. და ისეთ რამეში დაიხარჯა, რაც საქართველოს არ უნდა დაჭირვებოდა, თუ ნორმალური მთავრობა ეყოლებოდა. ომი მიუღებელი მოვლენა არის. მე საერთოდ ვთვლი რომ ზამერტის საუკუნეში საერთოდ ამაზე ფიქრი ჩვენ ვთვლით რომ ცივილიზებულ ქვეყნებს რიცხვს მიეკუთვნებით. მითუმეტეს ასეთი პატარა ქვეყნისთვის როგორც საქართველოა ეს იყო დანაშაული. რატომ ვერ შეძლო ხალბატონინო დღევანდელმა ხელისუფლებამ ამ პრობლემების მოგვარება? არა, მე არ მგონია რომ ვერ შეძლო, მე ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან რომ მათ მოინდომეს და ვერ შეძლეს. მე ვთვლი რომ მათ ისინი მიზანდასახულ პოლიტიკას აწარმოებენ და სწორედ ამიტომ არის რომ მე ასე ვთქვათ მათ ოპოზიციაში ვარ. დიახ. არა კონკრეტულად ხალბატონი ხათუნაძე, არა კონკრეტულად გიაროინი. რა თქმა უნდა, დიახ და ხალბატონი ხათუნაძე თვლის, რომ მათ ვერ შეძლეს. ეს არის ჩვენი განსხვავება, ჩვენი შეხედულება ალბათ. მე რას ვთვლი? თვითონ შემიძლია მოგახსნათ, მე შეგნებულად არაკეთებ. ნებამომეთით არ დავეთანხმო იმაში. რა თქმა უნდა, ომის წინააღმდეგ რო არ ვიყო, გიჟი უნდა ვიყო. კატეგორიული წინააღმდეგიც რომ ვიყო, ეს არ არის ჩვენი არჩევანი. და თუ ვინმე თვლის, რომ ეს არის საქართველოს არჩევანი, რომ უნდა იყოს და არა რუსეთის არჩევანი, აი აქ ეს შემცველი წყალგამყოფი და აქ აი სწორედ ამიტომ ვარ მე ეთყობა ხელისუფლების წარმომადგენელი და ხალხთან ნინო ამიტომ. არა, კარგით კი, ეს არის ძალიან პრინციპული საკითხი. ვინ დაიწყო ომი, დაიწყო თუ არა ეს ჩემს არის აი უპრინციპულესი ამბავი. ნეთლო ჩვენ ვართ დიდი აგრესიის მსხვერპლი, ვართ არა ერთი და ორი წელი, არამედ ძალიან დიდი ხანია და ეს სრულიად არ არის ჩვენზე დამოკიდებული, რას მოიმოქმედებს, რას გადაწყვეტს ეს ჩვენი ჩვენი მეზობელი, ჩვენს წინააღმდეგ და ჩვენი არჩევანი აქ ომს და არა ომს შორის კი არ არის, ომს და მშვიდობას შორის არის იმას შორის ჩვენ ვიბრძვით თუ ვაჩერებთ ბრძოლას, მაგრამ ყველაზე იული მიღწევა ბრძოლა მშვიდობის რა შედეგი მიიტანა დანებება ჩვენ შეგვიძლია დავნებდეთ და არ გემოთ, მაგრამ ჩვენ მე ვფიქრობ და მე ამიტომ ვარ დღეს პოლიტიკაში, თქვენ მე მითხარით თუ გადაცემას წერეთ ეძღნება იმას რატო არის შემოქმედები დიდი ხალხით კულტურიდან რატო მოდის პოლიტიკაში, მე ჩავთვალე პასუხისგებლობას ვერ გავექცეოდის შემთხვევით მოხდი ნამდვილად თვითონ ეს გზა არ გამივლია თქვათ მეცადა და ვთვლი რომ აი ეს არის ბრძოლა მუდმივი ბრძოლა საქართველოსი დამოუკიდებლობისთვის და ამ ბრძოლის გზაზე ჩვენ ხან ომი გვექნება ხან პირდაპირ ღმერთსა დაგუთვაროს ეს კიდე გამეორდეს ხან დიპლომატიური ხან ეკონომიკური და ასე შემდეგ ასე შემდეგ ასე რომ ჩვენი არჩევანი არ არის ომსა და შეძობაში ვიბრძვით თუ არ ვიბრძვით აი ეს არის ჩვენი პოზიცია
ადამიანის უფლებებზე, ბიზნეს ტერორზე და ეს ადამიანის უფლებებზე, არა, ბიზნეს ტერორზე მე ნამდვილად არაფერი არ ვიცი. მე შემიძლია მოგიყვეთ აი მარკები, მაგალითები, როგორ შემხედრია მე ნამდვილად ადამიანები, ისაც ვთქვამს, რომ ადრე თუ იყო რომ 1000 ვიღაც მოდიოდა მათთან, ხან პოლიცია, ხან უბრალოდ